ამერიკის შეერთებული შტატების სანქციებს უწესებს იმ კომპანიას, რომელმაც ჩრდილოეთის ნაკადი ორი ააშენა. ეს გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებამ მას შემდეგ მიიღო, რაც რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა დონეცკისა და ლუგანსკის სუვერენიტეტს მხარი დაუჭირა. ამის საპასუხოდ კი გერმანიის მთავრობამ რუსეთ-გერმანიის პროექტი შეაჩერა. გუშინ ჩვენმა გერმანელმა მოკავშირეებმა გადამწყვეტი ზომები მიიღეს იმის უზრუნველსაყოფად, რომ გასადენი ჩრდილოეთის ნაკადი ორი, რომელიც რუსეთის ფედერაციის მხრიდან 11 მილიარდი დოლარის ღირებულების ინვესტიციას მოიცავდა, განუსაზღვრელი ვადით შეჩერებული. რუსეთის სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი ენერგეტიკული კომპანია გაზპრომის საკუთრებაში არსებული გასადენი დასავლეთ ციმბირიდან გერმანიამდე გადის. თუ პროექტი წარმატებით დასრულდებოდა, რუსეთისთვის შემოსავლის მთავარი წყარო იქნებოდა. თუმცა ეს ახლა ნაკლებად სავარაუდოა. ევროკავშირმა ასევე დააწესა სანქციების პაკეტი, რომლის მიხედვით პრეზიდენტ პუტინთან დაახლოებულ პირებსა და ბიზნესმენებს აიკრძალებათ ევროკავშირში გამგზავრება. მათი აქტივები კი გაიყინება. ახლა ევროკავშირის ლიდერები ბრიუსელში საგანგებო სამიტს მართავენ და რუსეთ-უკრაინის კრიზისს განიხილავენ.